უნდა გადავინდასულ ლადო ტატიშვილთან, რომელიც მუსიკით, ასე ვთქვათ, გააჯეროს ადამიანის დაბადების დღე და ბრძანდებოდეთ ჩვენთან ერთად სულ ცოტა ხნით. დღეს გახლავთ იგორ სტრავინსკის დაბადების დღე, დიახაც და მე გადაცემის დაწყებისას ორიოდე სიტყვით ვუამბე მაყურებელს, მაგრამ დიდი ნაწილი შენ დაგიტოვე ჩემო. მადლობა, მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და ჩვენი რადიოს მსმენელს და როგორც ჩვენმა და ჩემმა კოლეგებმა აღნიშნეს, დღეს ვისაუბრებთ ბუმბერას ადამიანზე, რომელმაც შექმნა მე-20 საუკუნის მუსიკა. ეს არ არის მაღალი თქვამი, ეს არის ის, რაც მან დატოვა. ადამიანი, რომელმაც დაგვანახა მუსიკალური სამყარო სრულიად სხვანაირად. მან გადმოატრიალა ყველაფერი და გვითხრა, რომ თურმე ეს ისე არ არის, როგორც აქამდე გეგონათ. და მე, იგორ სტრავინსკი ამას თქვენ დაგიმტკიცებთ და მან ეს დაამტკიცა, მეგობრებო. მე მინდა გითხრათ, არ დავიწყებ ახლა იმაზე საუბარს, როგორ დაიწყო, რანაირად დაიწყო, პატარა რო იყო, რომ მუსიკა უნდა და ნუ ეს ბუნებრივია. და ყველგან შეგვიძლია ამოვიკითხოთ. მოდი მე ვისაუბრებ შეგრძნებებზე და გესაუბრებით თუ რას ამბობდა თავად ეს უდიდესი მუსიკოსი. ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ, როცა მას კითხეს, რომ აი როგორ საიდან მოდის ეს ყველაფერიო, მან უპასუხა სრულიად გენიალურად. მან თქვა ესეთი ფრაზა, რომ მე ზუსტად მესმის ის, რაც მინდა რომ გავიგო და ეს არის ის, რასაც თქვენ შემდეგ ამას ხედავთ და ეხებით. შეხებაზეც გეტყვით, მის შეხებაზე მუსიკასთან მიმართებაში და ვინ მოყავდა მაგალითად, მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, მისი ერთ-ერთ პერიოდში მისი ცხოვრებისა, მისი პედაგოგი იყო, არც თუ ისე ცუდი კომპოზიტორი კი არა და შესანიშნავი რიმსკი-კორსაკოვი, რომელიც ეუბნებოდა, აი ნახეთ, ეხლა მე ამას პროპაგანდას კი არ უწევს, სწავლა აუცილებელია, მაგრამ ეუბნებოდა, არ წახვიდე კონსერვატორიაში. არ წახვიდე კონსერვატორიაში სასწავლებლად. მე ვხვდები, რას გულისხმობდა ის, იმიტომ რომ ალბათ მაინც მაშინ კონსერვატორია ცოტა ესეთი კონსერვატორი ადამიანები იყვნენ იქ და მუშაობდნენ და იყო გენიალური რამ, როცა ამბობდნენ და ეუბნებოდნენ, რომ შენ რო იქ წავიდე, ანუ რას გულისხმობდა, ასე მე მეგონა, რომ შენ რო იქ წახვიდე, შესაძლოა და შესაძლებელია შენ გასწავლოთ ეს რო ეს ასე არ შეიძლება. ეს ასე არ უნდა გაკეთდეს. ეს ნოც აქ არაფერი არ ესაქმება და ისე რა, როგორც წესი და კანონია და ხა იგორ სტრავინსკის წესი და კანონი ჭირდებოდა ან უნდოდა? სად არის ხელოვნებაში წესი და კანონი? აქ არ არსებობს, აქ არსებობს დიდი ადამიანები, რომლებიც თავის წესებს და კანონებს აწესებენ, რაც ხნა იგორ სტრავინსკი. რაც შეეხება მის შეხებაზე მუსიკასთან, ესეც უნდა აღვნიშნო და თვითონ მოყავდა ეს მაგალითი, რომ ვიბრაცია აუცილებელია შეიგრძნოს შენმა ორგანიზმმა და არა მარტო მუსიკა. აი რასაც აკეთებდა ბეთჰოვენიო, ხო? ბეთჰოვენი როგორ წერდა მუსიკასო, ხელებით უკრავდა, პირში ჰქონდა რაღაც ჯოხი, რომელიც მიდებული ჰქონდა ნოტების დასადგავა იმ დაფაზე. და აი იმას გრძნობდა თან ის ვიბრაცია რომ მოქონდა იმ მუსიკას და ამით ხვდებოდა, სად რა იყო, რა იმპულსაცია მოქონდა. აი სწორედ ეს არის ჩემი წესი და კანონი, ამბობდა იგორ სტრავინსკი, რომ მე უნდა შევიგრძნო, შევეხო და შემდეგ მოვისმინო ეს ყველაფერიო. ეხლა რო გითხრათ, რომ მისი მუსიკა ეგრევე მიიღო მსოფლიო, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ტრიუმფით წავიდა მისი ბალეტები, რითიც მოიხვეჭა მან სახელი მსოფლიოში, ხო? იგივე ხო ფასკუნჯი, იგივე პეტრუშკა, ნუ სრულიად გენიალური მუსიკაა და იმ დროისთვის რა გითხრათ, ინოვაციური და ბევრი პერიოდი ქონდა მას, ესე ვთქვათ, მუსიკალური, მაგაზე აღარ დავიწყებ, ეხლა საუბარს იქ იყო თავიდან რუსული ეტაპი, სადაც უხად ქონდა რუსული შემოტანილი ნეოკლასიციზმი, ასევე ესე ვთქვათ, აი ეს სერიული პერიოდი, სადაც აქაც უამრავი რაღაცა განშტოებები იყო, ნუ სხვანაირად არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ის მეამბოხე იყო და მუსიკაც ასეთი მეამბოხე ქონდა. სხვათა შორის მინდა გითხრათ კიდე ერთი უნიკალური ფაქტი, რომ ის რაღაც გული ქონდა აცრუებული რა თავის მშობლიურ ქვეყანაზე, რასაც რუსეთი გვია, იქ დიდი ხნის წინ წავიდა და მხოლოდ მრავალი წლების შემდეგ ჩამოვიდა, მოიწვიეს ხო კომპოზიტორთა კავშირმა. რამ განაპირობა წასვლა? მხოლოდ ის რომ გაჭირვება იყო თუ მაშინ ისეთი ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა, ეს ჯერ კიდევ არ იყო, ასე ვთქვათ, კომუნისტური რეჟიმი, მანამდე წავიდა, მაგრამ შემდეგ რომ გაიგო რა მოხდა, ვიღაც უნდა აქ დაბრუნება თან სტრავინსკის მით უმეტეს. მაგრამ ჩამოვიდა ხრუშჩოვის პერიოდში, ბევრი ესეთი არაფერი ცნობილი არ არის, ნუ რა უნდა ესაუბრა ახლა სტრავინსკის ხრუშჩოვთან. ხო, ახლა ხრუშჩოვის სტრავინსკის მუსიკას ნამდვილად ზუსტად ვიცი რომ ვერ გაიგებდა. ისეთ ამბებს ტეხავდა, როცა ვთქვათ, ისეთ ცოტა სხვანაირ ნახატს დაინახავდა ხოლმე, გამოფენებს აუქმებდა და რამის მხატვრებს ასახლებდნენ ხოლმე. და ახლა სტრავინსკის მუსიკა და ხრუშჩოვი ძალიან განსხვავებული რამ არის ერთმანეთიდან. ზოგადად იდეოლოგია და სტრავინსკის მუსიკა
მუსიკა არ მოდის ერთმანეთში თანხმედრაში, იმიტომ რომ ის ეწინააღმდეგებდა ყველანაირ კანონს. როგორც უკვე გითხარით, ძალიან ბევრი ადამიანი ასევე ამბობდა, რომ მისი მუსიკა რაღაცაა, რომელიც ანგრევს კლასიკურ და აკადემიურ მუსიკას. იცით რა არის მეგობრებო? სხვანაირად არ შეიძლება მესმის იმ ადამიანებისაც, იმიტომ რომ უცბად ასეთი ცვლილება ეს არის კატასტროფა ყურისათვის. და მე ვიტყვი იმასაც, რომ სტრავინსკის მუსიკა ყველას მუსიკა არ არის, აბსოლუტურად ვერ მოისმენს ყველა სტრავინსკის მუსიკას. ეს არ არის ის, რომ დაჯდე და უბრალოდ ისიამოვნო. ეს არ არის ჩაროზი, რომ მიირთვა შემდეგ და დაიტკბარუნო პირი, არა, ამისთვის უნდა მოემზადო, უნდა ებრძოლო მის მუსიკას, იმიტომ რომ თვითონ არის ესეთი მებრძოლი კომპოზიტორი. იმან თუ ჩაგითრია, დაგამარცხებს, მოგიგებს დაგდებს და დამთავრდა შენი. გენიალურად იცი ხოლმე. არა, ეს არის რა, იცი ეს თუ ვერ იგრძენი. სტრავინსკის მუსიკა თვითონ მე ვეხები ჩემ მუსიკასო, ეს ნივთია, ძიმე ნივთია, რომელიც თუ გინდა რომ მოისმინო, უნდა აიღო და ნელ-ნელა უნდა გადადოს ხო ოთახში და დადგა და თქვა და ეს სიმძიმე ხსიამოვნებს და აი ესაა უნიკალური. ეს უნიკალურია, იმიტომ რომ მისი გაგება როგორც ვამბობ მე ძალიან რასაც კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას უყვარდა ლიტერატურა. ეს არის უდიდესი რამ და მასთან მეგობრობდნენ ძალიან ბევრი იმ დროის გენიალური მწერლები და ის ამბობდა კიდევაც რომ შენ თუ არ გაუთანაბრე რა შენი მუსიკა მკითხველს და ლიტერატურას კაპიკია შენი მუსიკის მას ის არა მარტო უნდა გესმოდეს არამედ ხანდახან უნდა კითხულობდე ხოლმეო და ამიტომ ეხა ბევრი არ მიფიქრია მოდი თავად დიდი მაესტრო როგორ დირიჟორობს უკვე ხანში შესული ასევე თავის შედევრალურ ქმნილებას გიტოვებთ მეგობრებო და წინ გელოდებათ უდიდესი სიამოვნება